Unde ați armogit ghinot? Candidatii, Tbilisis, Meris, Ose, Ahikalaze! Octombrie-dan ყველა იბრძნოთ იმ შუებას, თითეული მოქალაქე, თითეული ოჯახი, რასაც ატომი მედიცინა და ქართული ოსნა მოკვდება. ეს არ დარჩება უბრალოდ მარტო სიტყვა და მარტო ნალაპარაკება. ყველაფერი არის გაბერილი ხელოვნურად. საწვავის ფასი, გაზის ფასი, შუქის ფასი. ყველაფერი შეიძლება, ყველაფერი დაიცვას. აუცილებლად შეიძლება ფონდი, რომელშიც ჩაირიცხება 1 მილიარდი და ამ ფონდის ყოველწლიური შევსება მოხდება. ვის რა თუნდა ჩვენი გვინო ევროპაში? ვის რა თუნდა? ვის რა თუნდა ჩვენი გვინო ევროპაში? ერთი პატარა ნაბიჯი არ იქნება უკან გადადგმული. ელი მსოფლიო რუსეთის ბაზარებთან რო დაამყარონ ურთიერთობა იგზის მაგისტრის და ჩვენ მქონდა და წიხლი ვკარით და გავაგდებდა ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ჩვენთვის რომ დავიბრუნოთ ის რუსეთი